Ანთიმოს ქართველმა სტამის აღჭურვილობას თან გამოაყოლა სტამის მცოდნე კაცი, რათა ქართველთათვის აღნიშნული საქმიანობა ესწავლებინა. ვახტანგის სტამბა მოკვე 1709 წელს მოქცა პირველი პროდუქცია: სახარება, ფსალმუნი და სამოციქულო. ისინი ძველი ქართული ხუცური შრიფტით დაიბეჭდა. სამი წლის შემდეგ, 1712 წელს, ამავე სტამბაში დაიბეჭდა ქართული ლიტერატურის მშვენება „ვეფხისტყაოსანი“. ეს იყო დიდი ზეიმი ქართული კულტურისა. ვახტანგი ყველანაირად იცოდა, რომ გამოცემა საუკეთესო ყოფილიყო. მან გამოცემის გასაფორმებლად გამოიყენა პროცესი, ბორდურები, კამარა და ასევე ოპერი ბეჭდა. გამოცემას ამშვენებს ბაგრატიონთა ფიგურებიც. წითელი წამალი გამოყენებულია სათაურებისა და შაიდა დასაწყისისთვის, ხოლო ტექსტის დარჩენილი ნაწილი შესრულებულია შავი ფერის ძაბრით. ვეფხისტყაოსანი 16 მარცვლიანი შაირით არის ნაწერი. მაგრამ იმის მიხედვით, თუ როგორია თითოეული მარცვლის შედგენილობა, ბწკარი ზოგი გრძელი გამოდის და ზოგიც მოკლე. იმისთვის, რომ ყველა ბწკარი თანაბარი სიგრძისა ყოფილიყო, პოემის ტექსტს საუკეთესო ძველ ხელნაწერებში ფერადი ხაზებისაგან შემდგარ ჩარჩოში სვამდნენ. მაგრამ ისე, რომ უკანასკნელი ასოები გაჰქონდათ ბოლოსკენ, ჩარჩომდის, და ამით ყველა სტრიქონს ერთ შვეულზე აბოლოვებდნენ. ეს ხელნაწერების ტრადიცია ამ გამოცემაშიც არის დაცული. ოღონდ უჩარჩოდ. ამას გარდა, ტაეპის შუა ადგილას, სადაც ცეზურა მოდის, ორ წერტილების ხედს, ტაეპის ბოლოს კი სამი წერტილი. ორ წერტილითვია გამოყოფილი დაკავშირი, რომელიც ყოველი შაირის მეოთხე ტაეპის წინ დგას. გარეგნული გაფორმების მიხედვით, ვახტანგისეული გამოცემა ყველა დანარჩენ გამოცემაზე მაღლდგას. 1712 წელს შესრულებული ვახტანგისეული ვეფხისტყაოსნის პირველი გამოცემა და ასევე მის მიერ გამოცემული სხვა პირველი გამოჩენილი წერილები სწორედ თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის ბიბლიოთეკაში.